მაშინ მასთან ერთად ჯვარს აცვეს ორი ავაზაკი, ერთი მარჯვნივ და ერთი მარცხნივ. გამვლელები კი თავებს აქნევდნენ და გმობდნენ მას. ამბობდნენ: ტაძრის დამანგრეველო და სამთხეში ამშენებელო, იხსენი შენი თავი თუ ღვთისძე ხარ, გადმოდი ჯვრიდან. ასევე მღვდელმთავარნი ციგნობრებთან და უხუცესებთან ერთად დასცინოდნენ და ამბობდნენ: სხვებს იხსნი და საკუთარი თავის ხსნა კი არ შეუძლია. თუ ისრაელის მეფეა, გადმოვიდე ჯვრიდან და ვიწამებთ მას. ღმერთს იყო მინდობილი და ახლა იხსნას იგი თუნებავს. ვინაიდან თქვა, ძე ღვთისა ვარ. ასევე მასთან ჯვარცმული ავაზაკებიც ლანძღავდნენ მას. ხოლო მე-6 საათიდან 9 საათამდე ბნელმა მოიცვა მთელი დედამიწა. მე-9 საათი იქნებოდა, რომ შეძახა იესომ დიდი ხმით: ელი, ელი, ლამა საბაქთანი. რაც ნიშნავს: ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო, რად მიმატოვე? იქ მდგომთაგან ზოგიერთებმა მოისმინეს და თქვეს: ელიას უხმობსო. უცბად გაიქცა ერთი მათგანი, აიღო ღრუბელი, ძმრით გაჟღინთა, წამოაგო ლერწამზე და მიაწოდა სასმელად. სხვები კი ამბობდნენ: მოიცათ, ნახოთ თუ მოვა ელია მის გამოსახსნელად. ხოლო იესომ კვლავ შეძახა დიდი ხმით და სული განუტევა. და აჰა, ტაძრის კრეცსაბმელი გაიხა ორად ზემოდან ძირამდე და შეიძრა დედამიწა და კლდეები დასკნა. სამარხები გაიხსნა და ბევრი განსვენებული წმიდა სხეული აღდგა. გამოვიდნენ სამარხთაგან მისი აღდგომის შემდეგ და შევიდნენ წმინდა ქალაქში და ბევრს ეჩვენენ. ხოლო ასისთავსა და მათ, ვინც მასთან ერთად დარაჯობდა იესოს, მიწისძვრა და ყოველივე მომხდარი რომ ნახეს, მეტისმეტად შეეშინდათ და თქვეს: ეს ჭეშმარიტად ღვთისძე იყო. იქ იყო აგრეთვე შორით მზირალი მრავალი დედაკაცი, რომლებიც გალილეიდან გამოჰყვნენ იესოს და ემსახურებოდნენ მას. მათ შორის იყვნენ მარიამ მაგდალელი, იაკობისა და იოსების დედა მარიამი და ზებედეს ძეთა დედა. როცა მოსაღამოვდა, მოვიდა მდიდარი კაცი არიმათიიდან, სახელად იოსები, რომელიც თვითონაც იესოს მოწაფე იყო. მივიდა პილატესთან და გამოითხოვა იესოს გვამი. მაშინ პილატემ ბრძანა მიეცათ. აიღო იოსებმა გვამი და შეახვია იგი სუფთა ტილოში. და დაასვენა იგი თავის ახალ სამარხში, რომელიც კლდეში იყო გამოკვეთილი. სამარხის კარს დიდი ლოდი მიაგორა და წავიდა. იქვე იყვნენ მარიამ მაგდალელი და სხვა მარიამი, რომლებიც სამარხის წინ ისხდნენ. მეორე დღეს, რომელიც მოსდევს პარასკევს, მღვდელმთავარნი და ფარისეველნი შეიკრიბნენ პილატესთან. თქვეს: ბატონო, გაგვახსენდა, რომ იმ მატყუარამ სანამ ცოცხალი იყო თქვა, 3 დღის შემდეგ აღვდგებიო. ამიტომ უბრძანე, მესამე დღემდე უყარაულონ სამარხს, რომ არ მოვიდნენ მოწაფეები, არ მოიპარონ იგი და ხალხს არ უთხრან, მკვდრეთით აღდგაო. უკანასკნელი ტყუილი პირველზე უარესი იქნება. უთხრა მათ პილატემ: თქვენ გყავთ დაცვა. წადით და უდარაჯეთ როგორც იცით. ისინი წავიდნენ. სამარხი უსაფრთხო ჰყვეს, დაბეჭდეს და დაცვა დაუყენეს.